არის მამაბაპური ხალხის გაკეთებული და რამოდენიმე წელი არ უშავი ამას ამისათვის ხალხმა შეიძლება და გავაკეთეთ ეხლა უნდა დახმარებათ რა ყას მეაქვს თუ არ მოგეხება ეს ყალი წეიგებს ის გულზე აღარ მოგეხება ეს ამას ხარობს მთელი ხილისავიდან დაწყებული ლოტამდი მხოლოდ გაკეთება უნდა სადი არის ყალის შემოსვლა სამუშავალი არის მოსაყვანი ყალი მდინარე მოსულიაზე და მორბეტლზე მოსულია უკვე ვარ ქვა მიექსა ყურადღება მე გამოვა